საღამოშიდობის პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ ჩვენს ეთერში მონაწილეობისთვის. თქვენ ალბათ უსმენთ ეთერს და ჩვენს ეთერში მოისმინეთ საკმაოდ მძიმე ბრალდებები და დეტალები კონკრეტული სინოდის ხდომიდან ის რაც ამ დრომდე საზოგადოებისთვის არ იყო ცნობილი. ყვირილი, კვერთხის დავარდნა, პატრიარქზე გაწევა და ასე შემდეგ. პირველ რიგში როგორ შეაფასებთ ამ მოვლენებს და იმ განცხადებებს, რომელიც დღეს გააკეთა მეუფე პეტრე. დღევანდელ დღეს ზოგადად რა პროცესები მიმდინარეობს საქართველოს ეკლესიაში? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. რაღა დაგიმალოთ და ალბათ დღეს ყველა პოლიტიკოსისთვის ერთ-ერთი ძიმე ეთერია ნებისმიერ ტელეკომპანიაში. ძალიან არასასიამოვნო დღე იყო ადამიანურადაც, ემოციურადაც, მორალურადაც, ფსიქოლოგიურადაც, არ ვიცი, პოლიტიკურადაც, რა თქმა უნდა. მოხარული ვიქნებოდი არამე მხოლოდ არამედ 100,000-ობით საქართველოს მოქალაქე, მთელი ქვეყანა, თუ ეს ყველაფერი დღეს არ მოხდებოდა. მეტიც, როგორც მინიმუმ, მსგავს, ასე ვთქვათ, ბრალდებებს არ მოვისმენდით ასე საჯაროდ და დავამატებდი, მოხარული ვიქნებოდი ასევე, თუ რიგი საკითხები, რაც კი სინოდის სხვაობის მიმდინარეობისას იყო განხილული, რა ვიცი, ეს, რა თქმა უნდა, ეკლესიის საქმეა, საპატრიარქოს საქმეა, არ გამოვიდოდა ასე ფართოდ სამსჯელოდ საზოგადოებაში, ვინაიდან მოსახლეობის უდიდესი ნაწილი სულიერ ნავსაყუდელს უნდა პოულობდეს ეკლესიაში და სულიერ საზრდოს უნდა აძლევდნენ სასულიერო პირები და პირიქით არ უნდა ხდებოდეს შფოთვის შემოტანა საზოგადოებრივ ცხოვრებაში. რატომ დაიწყო ბატონ ნიკა ეს შფოთვა თქვენი აზრით? გვინდა რატო ეს, რა თქმა უნდა განპირობებულია ბევრი პრობლემით, რაც სახელმწიფოში არსებობს. ეს დღეს არ დაწყებულა. ძალიან სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ხაზგასმის მინდა თქვა, დღევანდელი დღე რომც არ მომხდარიყო იმ სახით, რომ არ გამვითარებულიყო მოვლენები, როგორც გამვითარდა, ხომ ყველამ ძალიან კარგად ვიცოდით, რომ მათ შორის საპატრიარქოს თავზეც არ იყო ურბლო ცა და ამ პრობლემების შესახებ, რომელიც შიგნით საპატრიარქოში ქართულ ეკლესიაში არსებობს, საუბრობდნენ არამხოლოდ ასე ვთქვათ თეოლოგები ან სხვადასხვა სამოქალაქო პირები, თავად სასულიერო პირებიც კი. ძალიან სამწუხაროა, როგორც ჩანს, არის სხვადასხვა განშტოება პრობლემების დაწყებული იქიდან, რომ საპატრიარქოში მიმდინარეობს უკვე ღია ბრძოლა გავლენებისთვის, რომელიც არის ინსპირირებული როგორც შიგნიდან, ასევე გარედან, ასევე რა თქმა უნდა ამ ყველაფერში ხელისუფლების როლი რბილად რო ვთქვათ, ასევე არის არაუმნიშვნელო და ასევე პრობლემა ჩვენი ძილგამომთხრელი სახელმწიფოს მხრიდან მომდინარე, რომელსაც აქვს დაუოკებელი სურვილი კონტროლი დააწესოს მაქსიმალურად ქართულ ეკლესიაზე, ვინაიდან მათ მშვენივრად იციან ქართული ეკლესიის როლი ქართული სახელმწიფოს მშენებლობის პროცესში ისტორიულად და რაც არის გარანტირებული ასევე კონსტიტუციურად, ისიც იციან, რომ ქართულ ეკლესიას უმნიშვნელოვანესი როლი შეტანილი აქვს არამხოლოდ წარსულში, არამედ თამაშობს მნიშვნელოვან როლს ატონიკა ხედავ თუ არა ამ პროცესებში გარე ძალების ჩართულობას? მე გულისხმობ ქვეყნის გარეთ ძალებს. რა თქმა უნდა ამას ვსაუბრობ. სწორედ ერთი სიტყვით, არამეგულება ადამიანი საღად მოაზროვნე, ვისაც სიამოვნებს ის რაც ხდება ეკლესიის წიაღში. გულახდილი ვარ ამას, როდესაც ვამბობ. რა თქმა უნდა, თუ ჩვენ გვინდა ჩამოყალიბდეთ განვითარებულ დემოკრატიულ სახელმწიფოდ, საერო და სასულიერო სფეროები უნდა იყოს მკვეთრად გამიჯნული ერთმანეთისგან და მე იმეც ვიტოვებ, რომ მოხერხდება ადრე თუ გვიან, რომ ეკლესია დადგეს პოლიტიკურ ბატალიების მაღლა, ისე როგორც უნდა იყოს, და პირიქით ხელისუფლება არ ერეოდეს ეკლესიური საკითხების გადაწყვეტაში. დღეს მე ამ ყველაფერს ვერ ხედავ, მაგრამ აქვე დავძენ, რესურს ხედავ ვითარების დარეგულირების და იმედია ეს ვითარება დარეგულირდება, ვინაიდან და რადგანაც
ეს ყველაფერი ძალიან უარყოფითად დაისახება ქართულ სახელმწიფოზე. ქართულ სახელმწიფოზე მომავალზე. რა თქმა უნდა, თქვენ მე მკითხეთ, როგორ შევაფასებ ამ თუ განცხადებას. არ მაქვს არანაირი სურვილი შევაფასო, ვინაიდან მე მგონი ნათელია, არც ერთ ადამიანს არ ესიამოვნა ის, რაც დღეს მოვისმინეთ, რაც ვიხილეთ. ეს არის წმინდა სინოდის განსახილველი საკითხი და მათი პრეროგატივა რა განჩინებას გამოიტანენ. უბრალოდ მე როგორც საქართველოს მოქალაქეს, ასევე მოქმედ პოლიტიკოს მოლოდინი მქონდა რაღა დაგიმალოთ, რომ დღეს საუბარი შედგებოდა ასევე არამხოლოდ მეუფე პეტრეს თაობაზე, არამედ მეუფე იაკობის თაობაზე იმ მედიის მოლოდინიც ასეთი იყო, თუმცა დღეს მეუფე პეტრეს განცხადებამ გადაფარა მეუფე იაკობის. აი დავასრულებ, თუ შეიძლება. არა, გასაგებია, ეს არის ის საკითხი, რომელსაც ვერც ერთი ცალკე სხვა აღებული სასულიერო პირი და არ ვიცი მძიმე და უმძიმესი პრობლემა ვერ გადაფარავს, რამე თუ ის პრობლემა, რომელსაც მე გულისხმობ და უკავშირდება მეუფე იაკობის განცხადებას, არის ასევე ძალიან მძიმე. მოდით ადამიანური ენით ვთქვათ, რა ხდება. და მე ამოვიკითხე საპატრიარქოს, ანუ სინოდის განჩინებაში, შემდეგი რა, რომ რეალურად თავად სინოდმაც არ უარყო ის, რაც თქვა განჩინებით, არ უარყო ის, რაც თქვა მეუფე იაკობმა. ანუ ფორმის გამო გააკრიტიკეს და არაშინაარსის გამო. ეხა, გასაგებია რომ მან მოინანია, გასაგებია მან რომ აღსარება ჩააბარა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ეკლესიის საქმე, წმინდა სინოდის საქმე, მაგრამ რაფრად ჩვენ, რაკნას მედიამ, რაკნას მრევლმა, რაკნას რიგითმა საქართველოს მოქალაქემ. კითხები არ დავსვათ იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ეხება სახელმწიფოს ერთიანობას, ეხება კონსტიტუციური გადატრიალების მცდელობას. რა თქვა მეუფე იაკობმა, ხო? თქვა შემდეგი, რომ პრემიერ-მინისტრის კაბინეტში, მოქმედ პრემიერ-მინისტრის თანდასწრებით და მოქმედ შინაგან საქმეთა მინისტრის თანდასწრებით განიხილეს ის საკითხები, რომელიც არ უნდა განხილულიყო. და დღეს წმინდა სინოდმაც არ დაგმო ეს, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ჩემი საქმე. მაგრამ უბრალოდ აძლიერებს ჩემს არგუმენტს, რომ იქ არის ძიმე დანაშაულის ნიშნები. და შედეგად რა მივიღეთ ხელისუფლების მხრიდან, რა პასუხი კრუკედელი? მეტიც, ბოდვა უწოდეს მეუფე იაკობის იმ განცხადებას, რომელიც ჩემი წმენით არ არის ბოდვა. ნამდვილად არ არის. სინოდმა მტკიცებულებები არ მიიჩნია სათანადოდ. გასაგებია, ხო, გასაგებია, მაგრამ აქ აი გამარჯობა, დიახაც, აქ ჩვენ საუბრობთ. ან გადაფარა მეუფე პეტრეს განცხადება. საერო და სასულიერო სფეროების კაცად გამიჯნაზე, ხო, რომელიც კონსტიტუციურად არის დარეგულირებული, ხო? წესი და რეგით მართალია, ეს შეთანხმება დარღვეულია და ამის ილუზია დღეს მე მგონი არავის არ კონდეს და ხელისუფლებას აქვს აქ მნიშვნელოვანი როლი. და ბევრი, ასე ვთქვათ, თეორიული საუბარი ვარ გამოვიდეს, პრაქტიკულ მაგალითს მოგიყვანთ. მეუფე იაკობს და მე მკითხვა მაქვს ყველა სასულიერო პირთა, ყველა მეუფეს და მათ შორის მე მგონი თქვენ თავის ბრძანდება. დიახ, და ჩვენ აუცილებლად ხომ გადაცემის ბოლოს მეუფე ანდრიას, რომელიც დღეს ესწრებოდა სინოდს. რა მეუფე ანდრიას, დიახ, მეუფე, არა, ზოგადად რა კითხვა მიდა დავსვა. მეუფე იაკობს რომ დაესახელებია იმ გახმაურებულ შეხვედრის ფიგურანტად პოლიტიკოსი ნიკა მელია, პოლიტიკოსი გრიგოლ ვაშაძე, არ ვიცი, კობა ნაყოფია. მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება დაუყოვნებლივ მოახდენდა რეაგირებას და მინიმუმ რამდენიმე საათში დაკითხვაზე დაგვიბარებდნენ. იმიტომ ეს არის კონსტიტუციური გადატრიალება რეალურად, რაც კი მან ახსენა, ხო? ეხლა ამას ადგილი ქონდა, არ ქონდა. ეხლა ეს არის გასარკვევი. ბატონო ნიკა, ჩვენ აუცილებლად დაუსვამთ ამ შეკითხვებს ხელისუფლების წარმომადგენლებს. ძალიან ცუდად როგორ და მინდა ყოველ შეჯამება დღევანდელი დღის. მარტ კი ბატონო, ეს ვერ დარჩება მხოლოდ სინოდის პრეროგატივად. აქ სახელმწიფოს როგორ ჩანს ადგებოდა უმძიმესი დარტყმა სახელმწიფოებრივ საფუძვლებს. რაც შეეხება შეჯამებას, ძალიან რთულად რო ვთქვა, აი ეს არის უდიდესი დარტყმა ქართული სახელმწიფოსთვის, ამე თუ ეკლესია უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობს ისტორიულადაც და ახლაც. და მე იმედს ვიტოვებ, რომ ყველა
სასულიერო პირი, ყველა პოლიტიკოსი, ყველა საქართველოს მოქალაქე ხელს შეუწყოს პროცესების დარეგულირებას. მეუფე პეტრე რაუდენ მიუღებელი განცხადებაც მას არ უნდა გაეკეთებია, თავად მეუფემაც, რომელიც სტუმრად ყავთ ანდრიამ ახსენა, უდიდესი ავტორიტეტით სარგებლობს მის ეპარქიაში, რომელშიც ძალიან ბევრი სიკეთე აქვს გაკეთებული მას და უდიდესი ავტორიტეტი აქვს. ჩვენ არ უნდა მივიღოთ კონფლიქტი გადაზრდილი განხეთქილებაში. ამიტომ ვფიქრობ, რომ ყველა სასულიერო პირსაც და პოლიტიკოსაც მართებს გონიერება, როგორც არასოდეს. ერს ეხება უკვე ეს პრობლემა და არა მხოლოდ ბერს. გესმით? ამიტომ დიდი მადლობა გასაგებია ბატონ ნიკა და დიდი მადლობას მოგახსენებ გადაცემაში. იმედი დაასრულეთ და დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა. მაქვს უკეთესი ხვალინდელი დღის, იმედი. მადლობა. დიდი მადლობა.